მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა. როგორც ვიცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 227-339, 228-339. დღეს ჩვენ თბილისის მერის მუშაობას შევაჯამებთ თქვენთან ერთად. გვაინტერესებს, რას ფიქრობ ნარმანიას საქმიანობაზე. ნარმანია მოგეხსენება დღეს საკრებულოში წარდგა ანგარიში, ამიტომ გვაინტერესებს თქვენი შეფასებაც მასთან დაკავშირებით. ამ თემას ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემაში რეზიუმე, თუმცა მანამდე მოდით მოვისმინოთ თქვენი შეხედულებები. თუმცა ვიდრე თქვენ შეხედულებებს მოვისმენთ, მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. ფანტასტიკურია, არაჩვეულებრივია, სიკეთით თავზე. მაგი, რასაც გააკეთებს კიდე, ერთ-ერთივე გააკეთებს საქართველოს. ზები ნახეთ რა დღესია. უკვე გაზაფხული, აქამდე ზამთარი იყო. მიზეზობდნენ, რომ ყინვებიაო, ხა რაღა უშლით ხელს. კაია რო ართმევდეს თავს. ნამდვილად გულშემატკივრო, მაგრამ ვერ არწევს. დადებითად. მომწოს პატიოს ედიკაცია მე მგონია და გააკეთებს ყველაფერს. კრუპასუხი ცხადია, ვერანაირად. როგორ შევაფასო? არაფერი არ კეთდება ქალაქში. მუშაობს და მე რა ნახოთ ეს. რა სიტუაცია იმის მიხედვით მოქმედებს? ვერაფერს კარს ვერ ახედავ და იმიტომ. ადრე უკეთესი იყო. დადებითად. საუარყოფის შეფასების არანაირი მიზეზი არ მაქვს. დადებითად. რა ვიცი, მომწონს, მე მგონი ნელა-ნელა ეტაპობრივ ყველაფერი კარგად მიმდინარეობს. გადასწერეთ არა. ნუ რა ვიცი, ნაგავი და უბედურება ქუჩაში ასაცოღრო ფეგარდა. Ну, მოკლედ ასეთია ჩვენი თანამოქალაქეების შეფასება, რომლებიც ჩვენმა კორესპონდენტმა გამოკითხა. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? როგორ აფასებთ დავით ნარმანიას მუშაობას? გამარჯობა, გისმენთ. ალო? დია, გისმენთ. Ну, მე ვაფასებ თეორიულად, ჩვენთა ქუჩა არ გაკეთებულა 25 წელიწადია. დაიჯერებთ? მოიცა, არც სააკაშვილის დროს გაკეთებულა? არც სააკაშვილის დროს გაკეთებულა და არც მანამდე შევარდათი დროს არ გაკეთებულა ეზოში. ეხლა გააკეთეს. მაგრამ ესე იგი მაყოფილი ხართ. თუ რატო არ ხე ხა? ეხლა ზოგი ფიქრობს, რომ მე არა ვარ სოსნების კაცი, პიზაპირ გეუნების. აი ხა ხომის არა ვარ ბრეკოხები. მაგრამ გეუნები ხა გაკეთდა, ფაქტია. 26000 დაიხარჯებს, რომ ეთო ნახე ნუსხა. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა. მოკლედ, რას ფიქრობთ დავით ნარმანიას მუშაობაზე, როგორ აფასებთ? ასეთია ჩვენი შეკითხვა. შეგახსენებთ, დღეს ის საკრებულოში წარსდგა ანგარიში, ბევრი თემა იყო წამოიწია, მასთან დაკავშირებით ეს ეხებოდა სიტი პარკის თემას, ბიუჯეტის შესრულება, კამერების შემოჭერა, ტრანსპორტის თემა, ქალაქში ასე შემდეგ, ბევრი კითხვა დაისვა. თქვენ რა პრობლემები გაწუხებთ, როგორ აფასებთ მის მუშაობას? გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ხო, რა ვიცი, ხა ვარყოფითად ვერ შევაფასებ ახლა, ნუ ერთი წელიც არ არის და წინასწარელს არ იყოს. წლები გავიდა, გზები რაც იყო მარტო ჩვენს უბანში არ გაკეთებულა, თუ არ უარესდება და დაპირებები არის ახალი მერის მხრიდან სხვადასხვა პირდება, რომ ვახოს ხაში გავიკეთებო. ფონტალი და გელეკაპოს ლაფა და თუმცა ჯერ არ გავუკეთებია თქვენთან. არა, მაგრამ დაპირება არის უკვე და ჩასულია ბიუჯეტი რაღაცა და კი, იქნებ ცოტა ხმამაღლა ისაუბროთ ან სტუდიაში აუწიოთ ხმას არ არის ეს. ხო, რა ისე დადებითად ვაფასებ ყოველ შემთხვევაში. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა. დაპირებებიც კარგი საქმეა, თუ შესრულდათ ლად უკეთესი. მოკლედ, თქვენ რას ფიქრობთ დავით ნარმანიას მუშაობაზე? 227-339-228-339 ეს ჩვენი ტელეფონის ნომრებია. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დია, გისმენთ. რას ფიქრობდა? ესეთი რა, სუსტი მერია, იმიტომ რომ ეს ჯერ ესეთი პიულით რომ ის ვერ არის ქალაქის სახე. აი ქალაქის სახე მერი იმი ი როგორც იყვნენ იმინა რომ ტიპი იყოს და მასტი სახე ქალაქის რომ თქვენ ხა სახე გინდა იყოს თუ საქმეს გააკეთოს? სადაც სახეა იქ საქმეა, მაგრამ ყოველ სტუდიის არის როცა არც სახეა და არც საქმეა, ეს უფრო უკვე კატასტროფა. ანუ საქმესაც ვერ ხედავ? მიუხედავად იმისა რომ თქვა მაგან კაი სახეზე არ მოგწონთ გავიგე, საქმესაც ვერ ხედავ. ერთ გადაცემაში ქალმა დაურეკა და უთხრა იქნება ბატონო მე რომ ამ ორმოებშიო ხეები მაინც ჩაგვირგორო, გზაზე ისა ხეს მაინც აღარ დაბეჯახებით და არ ჩავარდებითო პრაქტიკულად და გვეცოდინებოდა თქვენ დანარგეს რაღაცნაირად მაინც ასრულებთ უკვე ინდონეზია აშაყირებენ თბილისები და აღადავებენ რო პრაქტიკულად რო ზღარი არ აქვს, მაგრამ ასევე თქვა რომ მე პრემიები ვითომ გავაუქმეოდა მე რო ჩაეკითხნენ არა ზოგიერთ შეუმცირეო ესე ევროპაში მსახურობდი ეკონომისტი ხარ
სახელმწიფოში ესეთი სიდუხჭირეა, კატასტროფა. არ იყო პათის ასტრონომიული ხელფასები, ხლა პრემიერებს რო არ იყებდნენ, ნა მიბაძებდნენ. ანუ მოკლედ უარყოფით და დაფასებთ. Ну, სუსტია რა, გადაიხადეთ როგორ შევაფასო. გავიგე, დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. მერაბ, გამარჯობა, დიდი პატივისემით მოგესალმებით. ბატონო? მე დიდი პატივისემით მოგესალმებით. მადლობა, თქვენც მოგესალმებით. დამდეგს გილოცავთ კიდე მომავალ. თქვენც ასევე. მერაბ, როდესაც თვითონ მერი ყავდათ ადრე, მე მაშინ მაგასაც დაუსი კითხვა და მე ალიკო როცა იყო ელისაშვილი. იმასაც უთხარი, ორივე შემპიდნენ და არც ერთმა არც დასვა კითხვა და არც გაუჟღერებიათ არასოდეს. ეს ეხება უსინათლოებს თქვენს, რომ რაღაც განსაკუთრებულ, რაღაც პატარა განსაკუთრებულ რაღაცას მოიფიქრებდო. არც ალეკოს არ გაუჟღერები, ამის მერე გავიდა რამდენი ხანი უკვე, რაც ალეკო არჩეულია. პირადად შემპირდა, რომ აუცილებლად თუ იყო რაღაცას გავაჟღერებოდა. მერმა თქვა რაღაც კომისიაო სპეციალურიო, რომელიც შეზღუდულნარების ადამიანებზე რაღაცას ფიქრობენ. არც ერთმა გააკეთა, არც მეორემ და. კი ბატონო. აი, ჩემთვის მაგალითად ეგ არის. გასაგებია თქვენი მოსაზრება, იმედი აწმინდეთ, გაითვალისწინებენ თქვენს პრობლემებს. მე შეგახსენებ ჩვენ შეკითხვას, როგორ აფასებთ დავით ნარმანიას მუშაობას. ასეთია ჩვენი შეკითხვა, მის ну им დროს ვაფასებთ ბუნებრივია, რაც გაატარა ჯერჯერობით მერის თანამდებობაზე. დღეს ნარმანიამ განაცხადა, რომ ყოველ სამ თვეში ერთხელ წარმოადგენ ანგარიშსო, ეტყობა მოეწონა ეს ანგარიშის წარმოადგენის პროცესი, ძალიანაც კარგი. თქვენ რას ფიქრობთ, გამარჯობა. ბატონო ვარა, მე ხალხ აგერთებს წიგანს ვადისმოდა ჩემი ხმა. დიახ, ისეთა. აი ხა წინასწარმა დარიკა უსინათლოებზე ვარ. კეთდება, ნაბლად კეთდება, ეს უსინათლოდან რეკავა. ნაბლად კეთდება, ჯერეთ იმიტომ რომ ჩეგოს ერთი ჟურნალისტი სინათლე უსინათლებს გვიფინანსებს წელს პროექტს ჩახსნას მერმა და გვიფინანსებენ. გარდა იმისა კიდევ უსინათლებზე არის რაღაც გარკვეულ დახმარებები, უკვე ბიუჯეტზე გამოყოფილი არის 300-300 სოციალურად დაუცველ უსინათლებისათვის. კეთდება, მართლა უმადურობა ექნება რა თქვა. ახლა შეიძლება მდინარე რას ვეთ, ხოჭ რას მეტი გვაქვს, მეტი გვინდა. სასურველი უფრო მეტია, მაგრამ კეთდება რაღაცა. გასაგებია, თქვენ მოსაზრებაც გასაგებია. მოკლედ ეს შეგახსენებთ, ჩვენ საუბრობთ დავით ნარმანიას მუშაობაზე, როგორ აფასებთ იმ პერიოდს, რაც მან უკვე გაატარა მერის თანამდებობაზე. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. ალო? დიახ, გისმენთ. დიახ, გამარჯობათ. იცით როგორ, აი, თქვა ატბალიანი თუ იქნება სისტემა, ერთიანს შეიძლება დაუწერო. რამდენი? ერთიანი. ერთიანი, რატომ? იმიტომ რომ აი მართალი თქვა ბატონმა, მართლა რომ არც ნირიბანი მასა არის ჩვენი ახალი მერი რა. ჯერ ერთი იმაზე აი ეს კორუფცია, გზები იქ ბოდა კოდოკოა თუ ვინ არის რა ჯანდაბა, იქ იმასის თავის მარგუშვილია რა გვარი არის, არ მახსოვს, სპეციალური სამსახური შექმნა 2 მილიონი აჩუქა პრინციპში, რომ ანეკდოტია რა, კაროჩი გავარია. გასაგებია თქვენი მოსაზრებას. თქვენ თუ მოგწოთ ნარმანიას მუშაობა, ჩვენი შეკითხვა არის ასეთი. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გესმით ჩემი? თუ გესმით ჩემი? სმენელს ესმის თუ არა ჩემი? ალო, ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მე რეგიონიდან გირეკავთ. დიახ. და მაქვს ასეთი გულის ტკივილი. თბილისი მე მგონი არის მთელი საქართველოს დედაქალაქი, ხო? თბილისში ჩამოვდივართ, თვეში ერთხელ დავუშვათ. ან ორ თვეში ერთხელ, ან შეიძლება ორჯერ თვეში. მანქანას ვერ ვაჩერებ იმის გამო, რომ ციტი პარკი მაჯარიმებს და აიღე კიდე თუ არა ის ქვითარი 50 ლარიანი. ვერ გავიგე. რამდენიმე დღიანიც ხო არის კაცო, ერთკვირიანი არის როგორც ვთქვი. რატო უნდა ავიღო, ჩამოვდივარ მე თვეში ერთხელ. რატო უნდა ავიღო მე ეს ქვითარი, ვერ ავხდები. არა, ერთკვირიანი ქვითრებიც არის 2 ლარი ღირს თუ რაღაცა ზუსტად. რამდენი ღირს არ ვიცი, მაგრამ. ბაში უნდა მივიდე, უნდა ვიწვალო, რატო ვერ გავიგე ეს რეგიონი? ეს ციტი პარკი საერთოდ რა ხარხდა? აჰა, კი ბატონო. ციტი პარკზე ის ციტი პარკს რატო არ მიხედეთ? ეს ხო აბსოლუტურად ის არის, აფიორა რაღაც, ხო?
კი ბატონო, გასაგებია, City Park-ზე დღეს იყო მსჯელობა საგრებულოში, ამაზე ჩვენ გადაცემა რეზიუმეშიც ვისაუბრებთ 21-ზე და 30-ზე, მანამდე კი მოდი თქვენი მოსაზრებები მოვისმინოთ, რას ფიქრობთ დავით ნარმანიას მუშაობაზე, როგორ აფასებთ, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. დავით, მე არა ვარ ყოფილი ამ მერით. რაღაცა იმის რაღაც გაკეთებულ საქმეებზე დღეს რაღაც ნაკვეთები მოვისმინე, აბსოლუტურად არადამაჯერებელი იყო. ხა პირადად მე არ შემხებია ასე, მაგრამ აი ერთ რამეს ვაპარაკო. დღეს გადავდიოდი გადასასვლელზე და ამ დროს ეს ხდება მუდმივად. ხომ თქვენ როდემდე უნდა იყოს ეს მანქანები ტროტუარებზე? ჯარიმა შეიძლება იყოს მან. გაკეთდეს ჯარიმები და აღარ იქნება ეს. მეორე ცეთი ამ ნაგავზე იყო, მთავარია რაღაცა კანონი გამოუშვა. სად არის ნაგავზე, გადაგდებულ ნაგავზე ჯარიმა? ერთხელ რო დააჯარიმებ, მეორე დააჯარიმებ, მესამედ არ გააკეთებენ. მე მაგალითად ესეთი პრობლემები ჯერ არ მისულარი, იქ და რაღაცა პრობლემებზე, მაგრამ გზებზე რაც არის ლაპარაკი, ნუ ეს არის უკვე სასაცილო. ნუ არაფერი არ კეთდება ეგეთი და ახლა თუ კოოპერატივების თავმჯდომარეები მიდიან და რაღაცას აკეთებენ, ეს ყოველთვის იყო და გააკეთებდნენ, მაგრამ საერთოდ ქალაქს არ ეტყობა პატრონი. კი ბატონო. გასაგებია. პლანეზე კი არა, წითელზე მიგვიან მანქანები უკვე სვეტაფორზე. ამას თუ ამჩნევ. გასაგებია. დიდი მადლობა. მოკლედ საინტერესოა თქვენი მოსაზრებები დავით ნარმანიასთან დაკავშირებით, ამიტომ დაგვირეკეთ 237 139 238 139. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მერთან დაკავშირებით მინდა დავაფიქსირო ჩემი აზრი. რომ პატიო სანიკაცია რაც თავარია. ახლა გიგი უგულასავი თუ არ იქნება რაღაც მოშლიგინე და რაღაც 2 მეტრ ნახევრიანი და პატიო სანი ქართველი კაცია და ერთი რამი და ისე რომ თქვა. დიახ. ოპოზიციაში ყოფნა საერთოდ იოლია. და ალეკოლისაშვილზე მინდა თქვა ეს სიტყვა რა. ცოტა ლოყები კი შეუსუქთ ამბიც, შეუსუქთა და რა? არ შეუსუქთა ლოყები, შეეტყობა ტელევიზიით რო გამოდის. შეუსუქთა. კაცო, არმანიას ვერ შეატყვეთ, შეუსუქებად ალეკოლისაშვილს შეატყვეთ. შევატყვეთ ბიჭო რაღაცა მაგაც შევატყვეთ კი. კარგით, კი ბატონო. არაკეთებს ის საქმეს, რომელსაც უნდა აკეთებდეს. და კაცურად ვეუბნები. ერთ დროს ვაფასებდი ძალიან, მაგრამ გასაგებია, მაგრამ ეხა არ მოსწონს და რაც არ მოსწონს ამბობს იმას, რა საერთოდ. არა, არა, ოპოზიციაში ხოფნა ბატონო მე და სხვა საქმე. ეხა რა სიზამ, ეხა ეს არის ოპოზიციის ფუნქცია. კი ბატონო, კარგი. ნაკამერუა ძველად ერთი ფუტი მარილი უნდა შეჭამო კაცი რო გაიცნო. იმერულად ამბობ. კი ბატონო, გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. საღონში დავით ბატონო მე. მოგესალმებით. რასია ძისაქვე? ნუ ხლა რო პრობლემები არის, კი ბატონო, მაგრამ ეს პრობლემები 5 წლის წინათაც იყო. მაგალითად, წერეთელზე ხა ტროტუარები ისია დანგრეული და ისა. რო საშინელება, მაგრამ ალბათ ახლა გაზაფხული დადგა ნორმალური ამინდები და გამასწორდება. მოკლედ, დაყופილი ხარ თუ მაგას? ერთი რამე ინტერესებს, იცი? აი ეს ეგრეთ წოდებული ისინი რომ გამოდიან ეს NGO-ის ხალხი და ეს ნაციონალების შექმნილი ისინი, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ისინი. 20 კაცი რომ გამოდის და ისა და ყველია გადადეგდება. ვინ ეკითხება მაგათ გადადეგ ხალხმა ერთია. და ნარმანიას მუშაობას როგორ აფასებთ? დადებითად. დადებითად, გასაგებია. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. ნარმანიას ნაირი მერი თბილისი ჯერ არ ყოლია. რატო, რატო? მოაძრონე ჭკვიანი, წესიერი და საქმის კეთებელი. რა ესენი ვინც ვერ ხედავს? კონკრეტულად შეგიძლიათ რომ დაასახელოთ მაგალითად გაკეთებული საქმეები და ასე შემდეგ. თქვენ რა დაინახეთ ეს მაინტერესებს? გაკეთებული საქმე? დიახ. ეხა აი სიმართლეს ვიტყვიდა, ამიტომ არ ვიცი რა, ხალხი უმადური უნდა იყოს რა. რო იძახით კორუფცია, კორუფცია, კორუფცია მელიამ და აბესაძემ შეკერეს ის გოგო ვიღაცა, საწალი ბიჭის ჯოკოიას მიუგზავნეს. და ეგ თქვენ რა იცით ახლა ვინმე მიუგზავნეს თუ არა? მე ზუსტად აი თუგნებად მე თქვენ შეგხვდებით ისტორია. მოდი ეს გამოძიებას დაუტოვოთ, თქვენ მე მითხარით გაკეთებული საქმე რომელიც დაინახეთ. მე კი არ ვამოფრო არ გააკეთათ უბრალოდ თქვენ. აი ზეგანაც ხო დაგირეკეს სოციალური დახმარება მერი და ქუჩები კეთდება, ყველაფერი წესიდა, მიდით მერიაში იმის დროს უგულავას დროს მერი შენობაში ვერ შეხვიდოდით არამც თუ ვინმესთან.
გასაგებია. აი ახლა გასაგებია თქვენ მოსაზრება. დიდი მადლობა. მხოლოდ კონკრეტიკას ვითხოვდი. გამარჯობა, გისმენთ. ალო. გამარჯობა. ალო, გამარჯობათ. დიახ. რატო მიცი სამ ხალხმა იმას რატო აკრიტიკებენ, ასე რატო ამბობენ? კაცო, დემოკრატია და ვისაც რა აზრი აქვს, იმას ამბობს. ახლა მე პირადად ვერ ხედავ გაკეთებულს. ახლა რაღაცა ყოველთვის კეთდებოდა, ყველა ხელისუფლების დროს ყველა მერი რაღაცას აკეთებს, მაგრამ პატიოსანია, ახლა პატიოსანი იმდენია, რომ უამრავი ადამიანი და წესიერი და ძდილობიანი, მაგრამ აი ეს რაღაც მუღამი, აი რაღაც უფრო მეტი აღკინებით უნდა აკეთებდეს, უფრო მეტი სიყვარულით. მაგალითად ტრანსპორტის მუშაობა, საშინელება, გადატვირთულია ეს ტრასები და საერთოდ ტრანსპორტი ძალიან ცუდად მუშაობს. მე ერთი ავტობუსი ხომ შეიძლება რო დადიოდეს, მათ ნაციონალების დროს ხომ იყო ასე, რომ არ მოგწონდა ეს ნაციონალები, იმიტომ გადავაყენეთ, ხო? ხომ შეიძლება რომ ერთი ავტობუსით ადამიანი მივიდეს, ამდენჯერ თქვა ამის შესახებ ეთერში, სწოვენ მას, რომ წერეთლიდან ხომ შეიძლება საბურთალოზე ადამიანი ერთი ავტობუსით მივიდეს, საპირფარეშოები არ კეთდება, მიწისქვეშა გადასასვლელები ჩაბინძურებული, მაპატე და აყროლებული, აი ძალიან კარგი იყო, რომ ჯარიმები შემოიღეს, მაგრამ არავინ არა ჯარიმებს გადაფურთხებაზე და ის მოხოცაზეც კი უნდა აჯარიმებდა. რაზდემ მსგავსა თბილისი ასეთი ჩაბინძურებული არასოდეს არ ყოფილა. კი ბატონო, ნაციონალების დროსაც შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა უგულავა რაღაც რაღაცებს მართლა აკეთებდა. ახლა ნუ დაუკარგავთ უგულავას. უგულავას კაცი კიდე არ მოუკლავს რა, ბოლოს და ბოლოს. გასაგებია, დიდი შეღავათია ეს კაცი, რომ თუ არ მოუკლავს. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა. გისმენთ. მე რა? გისმენთ. გისმენთ ბატონო. ოკეი. მე მინდა ვთქვა ასეთი რამე, ჩემო კარგო, ჯერემ ერთი რო ყვირიან გადადგეს, გადადგეს, სად უნდა გადადგეს? სად უნდა გადადგეს? არა, ხალხის არჩეულია ჯერემ ერთი, მერე მეორე. აი მე გულწრფელად გეტყვი, აშაკოვანი კაცი ვარ. მე შევხვდი, ჩემი არც ნათესავი არ არის არაფერი. მე შევხვდი ბატონ არმანიას. აი შეგეცვლებათ აზრი ხალხო? როთ რაღაცებს პურტხულებს შორიდან ვიღაცის დაკვეთით, მიდით გაესაუბრეთ, ნახავთ როგორი ადამიანია. არის უწესიერესი კაცი, გულისხმიერი ადამიანი. აი ახლა უნაკლო არავინ არა, რაღაცა შეიძლება ვერაკეთებს ისე რაღაცას, მაგრამ მანდა მაინც უგულავა და ეს გარეჭრები კიდე. კარგი, კარგი, გასაგებია. დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. თუ გესმით ჩემ, თუ არა გაგმეორებთ შეკითხვას, გვაინტერესებს როგორ აფასებთ დავით ნარმანიას მუშაობას დღეს ის საკრებულოში წარს განგარიშით და თქვენი აზრით საინტერესოა. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, გისმენთ. ბატონო მერა. დიახ, გისმენთ. რა არის იცით, სულ მაღაზე ვრეკავ. ავტობუსებზე ჩამიჩუმი არის მისდა, ხელის მიწოლით კი არა, გზაში გადმოხვრიან ხოლმე გაჩერებს და შიხიაში უნდა მოიყვანო, ნარმანია კიდე არ ავშავ, შიხიაში მა წაშალა 100 ავტობუსის 60 მილიონი. და როგორ შეიძლება ეხლა რომ კაცმა დარე გამისინა, ჯერერთი ტარიელ საგორელზე რა იყო მსახიობი, იმის ხმა აქვს, მიიყვანო არტისტად მარჯანშვილის თეატრში, რაშეთი რამ შეაყვარა ეს ოცნება ამ კაცსა, რომ ვერაფერს ვერ ახედავს ეს კაცი, აშაკოვანი ვარ და უდა აკა. ნარმანიაზე ვილაპარაკოთ, ნარმანიაზე. შეყვარებულია ნარმანიაზე, ალბათ აღარ ვიტყვი ახლა, საერთოდ აღარ გუთხიდან არა. ანუ თქვენ არ მოგწონთ მისი მუშაობა? ვერაფერს ვერ ახედავ ჯერჯერობით, ავტობუსზე ვარ გამწარებული, მე ფეხით დავდივარ და პენსიონერი კაცი ვარ და ავტობუსზე ანახე თუ ისე არ წავიდნენ ხელისუფლებიდან და ნარმანია სამი წლის შემდეგ თუ ავტობუსი შემოიყვანო, აი თქვენ საკითხები და მე თუ არ მოვდგი, თქვენზე ხნიერი ვარ, აგერ ნახავ. კი ბატონო, გასაგებია თქვენ მოსაზრებაც და კიდევ ერთი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო მერაბ. დიახ, გისმენთ. საქართველოს ისტორიაში ბატონო მერაბ, მე მგონი ბატონი დავით ნარმანი არის პირველი ქალი თბილისის მერი, რომლისაგანაც ჩვენ უსინათლო ადამიანებმა მივიღეთ კონკრეტული დაპირებები და ეს არ მხოლოდ დაპირებებია, მე მგონი ეს არის გათვალისწინებული ქალაქის ბიუჯეტში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დაპირებებით არ დარჩება. დიდი მადლობა. დი ბატონო, მეც იმედი მაქვს, რომ არ დარჩება დაპირებებად. გამარჯობა. მოგესალმები ბატონო მერაბ. დიახ, გისმენთ. მე იცით რომ ძილად აღარ უკმაყოფილო, მე ხმა არ მიმიჩია, მე ქალბატონ ირმას მივეჭიყდა. ველოსიპედს რატო არ იღებს რუსთავებზე, აქ რესპუბლიკის მოედანზე და ძეგლი დააბრუნოს ამის ადგილზე. აი მას კი მომეწონება. ეს ველოსიპედის მე არჩევნები რო ტარდებოდა სხვა ხბარე, მე ვერ დავდივარ. და თუ შეიძლება
ჩვენ თუ მე იქნებით ამ ველოსიპედს თუ აიღებთ და თანაშემწემ ისეთი გამოხედა იმ გოგონას თურმე რო უთხრა ჩემი დანაბარები მოსახლეობა გივარებს რომ კიდაღამ გადამხლატაო და არ უნდა აიღონ ეს ველოსიპედი ბოლოს ესე იგი ველოსიპედია მთავარი პრობლემა თქვენ ჩემთვის ეს არის კარგით კი ბატონო გასაგებია კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ გამარჯობა გამარჯობა გისმენთ გამარჯობათ დიახ გისმენთ მე თავიდანვე ვიტყვი რომ უგულავა როგორც მე ნამდვილად არ მომწონდა მაგრამ ეხლა ნარმანიას რაც შეეხება ნამდვილად ძალიან პატიოსანი ადამიანია ეს ეტყობა და ჩანს თუმცა არის ძალიან ბევრი პრობლემა რომელიც აი ჩვეულებრივად თბილისელ ადამიანს რომელიც დადის ქუჩებში არ ჩანს ნამუშევარი არის ერთი დაბინძურებული ქალაქი ეს ნამდვილად ცუდისკენ შეიცვალა ეგ ერთი რაც შეეხება დაჯარიმებს ნამდვილად უნდა დაჯარიმდეს ადამიანი რომელიც გადადის ქუჩას არასწორად რომ ძალიან ბევრ ვინმეს და რამეს უქმნის საფრთხეს აქ პატრონი არავინ არ არის რაც შეეხება მანქანებს წითელზე გამოდიან ქალბატონმა თქვა და აბსოლუტურად ვეთანხმები ბევრჯერ მინახავს უპრობლემოდ გამოდი შეიძლება მე ჯარიმდება ის მაგრამ როგორც ჩანს რაღაცა ეგ პრობლემაც არის დარჩენილი ამის გარდა მინდა გითხრათ რომ იოსებიძეს მაგალითად გამოგვიცვალეს იქ მიწისქვეშა ტრუბები ყოფილა და დატოვეს იმხელა უზარმაზარი ორმორო წყალი წვიმა რომ მოდის უნდა გადავცუროთ თორე სხვანაირად უსვალოთ იოსებიძის ქუჩაზე ასევე არის გადასასვლელების პრობლემები და გეტყვით მაგალითად ბულაჩაურდა რომ უნდა გადახვიდე პეკინზე შუაში შუა ქუჩაში არის გასაჩერებელი ეს იგი შუქნიშანი ისეა მოწყობილი რომ ერთ ნაწილს გადადიხარ პეკინის მე ერთი წუთით გახარ შუაში ხა წარმოიდგინე თუ ხარ ბავშვთან ერთად ორ მხრივ მანქანები მოძრაობენ ანუ ეს ყველაფერი ანუ თქვენ ხართ უკმაყოფილო მერის მუშაობაზე? ნუ ნაწილობრივ. კი ბატონო, გასაგებია. მოკლედ თქვენ რას ფიქრობთ ნარმანიას მუშაობაზე, როგორ აფასებთ მის საქმიანობას გამავლ პერიოდში? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. თუ გესმით ჩემი? გიჟი მეგობრო. დიახ, გისმენთ. აი საზონაში ისტორიას არასოდეს მეგონი აღარეული სახლების იმას იწყებს, შეიძლება პროექტს ჩვენ შევიტანეთ, შეიძლება გვარდა შევიტანეთ საბუთები. ხოდა ყველაფერი არის დღეს მაგა თქვა თუ არა იმაზე ხა ჩვენ ვინ დაგვასრულებს 93 ოჯახი შეასახლებს იმაში უფულო და თეთრი კარკაში რა გომურებში ცხოვრობს ხალხი 4 კორპუსი არის 300-იანი ძველი 50 საშენელი კაი რაღაცა ზაკეთებს რა კი ბატონო ანუ თქვენ ყმაყოფილი ხართ ბატონო ანუ თქვენ ყმაყოფილი ხართ რა თქმა უნდა ნაკარტიკი ეს ვიდეოა გასაგებია. დიდი მადლობა. მოკლედ შეგახსენებ შეკითხვას, როგორია თქვენი მოსაზრება ნარმანიას მუშაობასთან დაკავშირებით. 227-339-338-339-ის ჩვენი ტელეფონის ნომერია. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, ჯეროგალო. გამარჯობა, ცოტა ხმამაღლა გისმენთ. ალო, გენესალე. მე ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბებ ესე. დიახ. თქვენ მოგწონთ საკადრო პოლიტიკა? ბატონო? საკადრო პოლიტიკა მოგწონთ მე ეს მე ახლა აღფრთოვანებული შეიძლება არ ვიყო ხო ნუ რა ხა რავი შეხიაშვილი ერთი სამსახურის უფროსი შეხიაშვილი მერიას აღარ ეკუთვნის კაცო ვეტერანთა დეპარტამენტში ნუ მერიაში დაინიშნა ეს კაცი და მერია არა ვეტერანთა დეპარტამენტში ვეტერანთა დეპარტამენტი მერიის არა მერიას არ ეკუთვნის ის ეს კალაძის სოლისმა ხო, ნუ კალაძის სოლისმა კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ პრობლემაა, იმიტომ რომ 23 წლის ბიჭი დანიშნეს თან. როკია ბოზოკია? უფროსად სამსახურის. კი ბატონო, ანუ თქვენ საკადრო პოლიტიკით ხართ უკმაყოფილო. შეიძლება ჩამოვაყალიბო ეხლა ზოგს ხუთ წუთს ადრე ხოლმე, ხო, ვიღაცა პეკინზე როგორ გადავიდე. არა, მე კითხებით და პასუხობთ, კაცო. არა, გაკეთებული, ეხლა ჩემსი შეძებოდა 9 სართულიანი სახლი ნაციონალების დროს. ეხლა კიდე 2 სართული დააბატეს და ვერ გავიგე ეს სორია. გასაგებია. დიდი მადლობა. არა, ერთი წუთით შეიძლება. კარგი, აბა გისმენთ, გისმენთ. სამწუხაროდ გააქტიშეს როგორც ჩანს, იმიტომ რომ ჩვენი დრო ამოიწურა, ნელ-ნელა იწურება. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. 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 თუ გესმის ჩემი მაყურებელს? ну ту арэсвис машин სხვა მაყურებელი ჯავრდოთ გამარჯობა გესმით გამარჯობა გესმით ჩემი დიახ ხო და ვილაპარაკეთ მაშინაც გამარჯობათ მერავ დიახ გესმით სამწუხაროდ ვერ შევაფასებ ჯერჯერობით კარგად იმიტომ რომ ქალაქი ძალიან უღიმღამო გახდა ნაგვიცავს ტრიცავს
აღარ ვიძახი ამ მაპატიეთ გადაფურთხებულ იმეებზე, ფურთხებზე, ზეცუმზირაზე და ასე შემდეგ. ხა ეს მერის ბრალი ხო არ არის კაც? არა, ეს მერს ევალება ეგ, ჩემ მეურნეობაში რა ხდება, მე ვაგებ პასუხს, ხო? ხა, ყველა ვინც გადააფურთხებს იმას ხო არ დაუდარაჯდება კაც? Ну, ყველას არა, მაგრამ მოაწესრიგონ ქალაქი რა. ეს ის ჯარიმები შემოიღეს. ბუნკერებს ძალიან ისე ცვლიან ცუდად, ისე აღარ იცვლება, აღარ გუიან ისე როგორც არ ვიცი მე, ა ფაქტი, ღმერთმა ხნას რომ ყველაფერი მოწესრიგდეს, მაგრამ რამდენი ხანი გავიდა აგვისტოდან, ხო? Ну, საგმარისია, ხო, 6. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, თუ გესმით. გაიტიშა მაყურებელი. კი ბატონო, მაშინ მოდი შევაჯამოთ გადაცემა. ჩვენ დღეს საუბრობდით დავით ნარმანიას მოღვაწეობის შესახებ, თქვენ ინტერესებს და თქვენი აზრი მოვისმინეთ, ну, განსხვავებულია მოსაზრებები, როგორც ყოველთვის, კიდევ ერთი მაყურებელი და დავასრულოთ, გამარჯობა. გამარჯობა. Алло. დიახ, გისმენთ. Да, თქვენ გაინტერესებთ როგორ მუშაობს მერე, არა ბატონო? დიახ, დიახ. მე მგონია რომ არასწორად მუშაობთ, მე არა ვარ საწაფრებული ადამიანი როა რაღაცა ის, მაგრამ აი წერეთლის მოედანი რომ არის და ბაზართან იქ ეგლი რომ დგას წერეთლის. დიახ. აი შუა ქუჩაშია ააშენეს პალატები, სავაჭრო. ირგვლის სავაჭრო მაღაზიებია ეგა და შუა ქუჩაში დიდი სავაჭრო პალატები ააშენეს და ეხლა არის პროპკა გაუთავებელი. ეს კორუფცია არ არის? კი ბატონო. თქვენი მოსაზრებაც ყველაფერი უხარისხო კეთდება, რაც კეთდება. გასაგებია. დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემისთვის გაკუთვნილი დრო ამით ამოიწურა. მე შეგახსენებთ, რომ ამ თემაზე მსჯელობას გავაგზავნებთ გადაცემაში რეზიუმე, რომელიც 21-საც და 30 წუთზე დაიწყება. ჩვენი სტუმრები საკრებულოს წევრები იქნებიან, ქართული ოცნებიდან, ნაციონალური მოძრაობიდან, გაერთიანებული დემოკრატებიდან, ასე რომ გვექნება საინტერესო დისკუსია მერის მუშაობაზე. დაგველოდეთ, ნახევარ საათში ეთერში დაბრუნდებით.